შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა მიიღო გაწყვეტილება, რომ სირიიდან ჯარები გამოიყვანოს, რასაც ბუნებრივია თან ახლდა თურქეთის მიერ გაკეთებული განცხადება, რომ ისინი შეიყვანენ ჯარებს ქურთულ რეგიონში, ჩრდილოეთ სირიაში, შეიძლება ითქვას. სანდრო ბაკურაძე ახლა ხაზზე, ჩვენი სტუმარი, თურქოლოგი, და პირველ რიგში ვისაუბრებთ სანდროსთან იმაზე, თუ რა პერსპექტივა აქვს თურქეთს მიმდინარე კონფლიქტში, რომელიც ჯერ კონფლიქტში არ გადაზრდილა, იმედი არც გადაიზრდება. სანდრო, გესმის ჩვენ? დიახ, მოგესალმებით. გამარჯობა. სანდრო, პირველ რიგში რო გვიამბოთ, რა ვითარებაა ახლა თურქეთში და რამდენად არის მზად თურქული სახელმწიფო იმისთვის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების გაფრთხილების მიუხედავად მიიტანოს იერიში ქურთებზე და სამხედრო კამპანია წამოიწყოს? პირველ რიგში უნდა დავიწყოთ იმითი, რომ გარდა იმისა, რომ დიახ, თურქეთის სახელმწიფო იქ ქურთულ დეფაქტო ავტონომიას საფრთხე დაღიქვებს, აქ პირადად ერდოღანის და ამჟამინდელ თურქეთის მართველი ელიტებისთვის შიდა პოლიტიკური კუთხითაც მნიშვნელოვანი რამ ხდება. ვინაიდან ბოლო პერიოდში ადგილობრივ არჩევნებზე ერდოღანის პარტია სერიოზული წყალი შეუყენა სწორედ ქურთების მიერ ტაქტიკური მოსაზრებებით გამოყენებულმა ხმა, წინასწარი ყველაფრის დაბრკოლების, იმისათვის რომ დააბრკოლონ მომავალ არჩევნებში მსგავსი შედეგები, ამისთვის საჭიროა პირველ რიგში ერთის მხრივ კვლავ ნაციონალისტური მუხტის გაზრდა და მეორეს მხრივ კი თურქულ ოპოზიციასა და ქურთებს შორის არაოფიციალური ალიანსის დარღვევა და იმის გათვალისწინებით, რომ მთავარი ოპოზიცია, სახალხო რესპუბლიკური პარტია წამოეგო ნაციონალისტურ სატყუარას და ხმა მისცა ომის დაწყებას, ვფიქრობ, რომ ერდოღანმა შიდა პოლიტიკურ არენაზე ის რისი გაკეთებაც უნდა და უკვე შეასრულა და ეს ქურთებსა და თურქულ ოპოზიციას შორის ალიანსი ფაქტობრივად უკვე შეიძლება თქვას, რომ დაამთავრა. და რაც შეეხება საერთაშორისო არენას, აქ დაიმესტება ჯერჯერობით ძალიან რთულია. დიახ, უკვე ვრცელდება ინფორმაცია, რომ თურქეთმა დაიწყო ქურთების პოზიციების დაბომბვა სირიის ჩრდილოეთში, მაგრამ საბოლოო ჯამში რა და როგორ იქნება და რა ფორმებს მიიღებს ეს ყველაფერი, ეს დამოკიდებულია როგორც ოპერაციის მნიშვნელობაზე, ისე თურქების მიერ არჩეულ გზაზე. იქნება ეს პატარა გამარჯვებული ომი როგორც აფრინში, ანუ აიღებენ რამდენიმე შედარებით იოპოზიციას, მაგრამ ეს გასახდება უზარმაზარ გამარჯვებად, თუ ერდოღანი მართლაც სრულმასშტაბიან ოპერაციას განახორციელებს და შეეცდება იქ ქურთების ავტონომიური ერთეული მთლიანად განადგუროს. სანამ ოპერაცია გარკვეულ ფაზაში არ შევა და იმის კონკრეტულად და სპეციფიკურად თქმა რთულია. სანდრო, რით აიხსნება თურქეთის მხრიდან ქურთების მიმართ მსგავსი ხისტი პოლიტიკა და საინტერესო იქნება კიდევ ჩვენი ტელემაყურებლებისთვის, რომ მოკლედ მიმოვიხილოთ და აგვიხსნათ ისტორია, ასე ვთქვათ, მათი. პირველ რიგში საქმე ის გახლავთ, რომ თურქეთის დამოკიდებულება ქურთების მიმართ არის ის, რომ თურქეთში ეს შიდა პრობლემების, ანუ სეპარატისტული პრობლემის მიმართ დამოკიდებულება არის უკვე ისეთი, აი, პარანოიაში გადაზრდილი და დაახლოებით ისეთი სიტუაცია გვაქვს, როგორიც იყო მაგალითად აბდულჰამიდის პერიოდში ბულგარეთთან მიმართებაში, უბრალოდ მაკედონიასთან მიმართებაში. ანუ თურქეთის ხელისუფლებამ, ზუსტად ხელისუფლებებმა, უკვე ფაქტობრივად ყველანაირი იდეოლოგიური და სამხედრო საშუალება ამოწურეს ქურთული პრობლემის მოგვარებასთან მიმართებაში და ახლა ფიქრობენ, რომ საზღვრის იქით თურქეთის ტერიტორიის შიგნით მოქმედი ქურთების მუშათა პარტიის ნებისმიერ იდეოლოგიური მონათესავე ორგანიზაციის დაჯგუფების წინააღმდეგ კაცრი მოქმედება თურქეთის შიგნით როგორღაც მოახერხებს და აი ქურთებს დააწყნარებს, ეს იმუშავებს, არ ვიცი, იმის გათვალისწინებით, რომ უკვე 35 წელია ფაქტობრივად მიმდინარეობს ეს ომი თურქეთის შიგნით, არა მგონია თურქეთის საზღვრის იქით რაიმე სახის ოპერაციამ თურქეთის მოქალაქე ქურთებში რაიმე სახის ლოიალისტური განწყობები გააღვიძოს. სანდრო, მაგრამ ფაქტია, აქ აქვე აუცილებლად დაგისვა კითხვა, შენ თავიდანვე ახსენე ერდოღანის ცდელობა დაშალოს ოპოზიციისა და ქურთი ამომრჩევლის რაღაც ალიანსი, ხო? რაც იმას ნიშნავს, რომ შეიძლება რაღაც ერთგვარი ეროვნული თანხმობაა თურქეთში ამ საკითხზე, რომ თურქი ოპოზიციური პარტიები ვერ ბედავენ პროქურთული პოზიციის დაჭერას, თუ სწორად გავიგე. ოპოზიცია რას ფიქრობს მოკლედ ამ სავარაუდო სამხედრო კამპანიასთან დაკავშირებით და რამდენად მზადაა ერი, თურქული ერი, იმისთვის, რომ სამხედრო კონფლიქტში ჩაერთოს?
რაც შეეხება თურქ-ერს, აქ ერთი რაღაც უნდა გავითვალისწინოთ. საშუალო სტატისტიკური თურქისთვის ამჟამად მთავარი პრიორიტეტი უკვე ეკონომიკური პრობლემები, ანუ ზარციონალისტებად განწყობილებიც კი ფაქტობრივად უკვე დღევანდელ დღით ცხოვრობენ. რაც შეეხება ზემოთ ნახსენებ ალიანსს, აქ როგორი სიტუაცია გვაქვს? მიუხედავად იმისა, რომ ქურთებსა და მთავარ ოპოზიციურ პარტიას, სახალხო რესპუბლიკურ პარტიას შორის და არანაირი ოფიციალური ალიანსი არ ყოფილა პირველ რიგში, იმიტომ რომ სახალხო რესპუბლიკურ პარტიას ასევე ოფიციალური კოალიცია ალიანსი აქვს ულტრანაციონალისტურ კარგ პარტიასთან და ღია ალიანსი ქურთულ პარტიასთან, ამ ალიანსს დაშლიდა და ეს კიდევ ახალ პრობლემებს გამოიწვევდა. მაგრამ ადგილობრივ არჩევნებზე ხალხთა დემოკრატიული პარტიის ამჟამად პატიმრობაში მყოფმა ყოფილმა ლიდერმა სალაჰადინ დემირთაშმა ქურთა მოქცევას მოუწოდა დემოკრატიისათვის სტრატეგიულად გამოეყენებინა ხმა და ოპოზიციის კანდიდატებისათვის დაეჭირა მხარი. ქურთმა მოქცევმა და ეს გააკეთა და სწორედ ამ ხმების წყალობით ოპოზიცია მოახერხა სხვა ქალაქებს რომ თავი გავანებოთ სტამბოლში არჩევნებში გამარჯვება და ამის შემდეგ რაც მოხდა ვიცით, ეს იყო უდიდესი დარტყმა ერდოღანისათვის. მაგრამ აქ ახლა რა შეასაქმე? ქურთების მიერ ეს სტრატეგიული ხმის გამოყენების იდეა არ იყო ისეთი, რამაც მათ ხალისით გააკეთეს. ასე რომ ვთქვათ, ეს გააკეთეს როგორ? მარტო იმიტომ, რომ აი ჩვენ ბაჟონ ვთქვათ, დემირთაშის ხათვის ჰქონდათ და მეორე იგივე რაღაცას ასეთი რაღაც პირობებში, როცა ოპოზიცია მისინი ისევ გაყიდა, ასე რომ ვთქვათ, გააკეთებენ, არ ვიცი, არ ამგონია. და ქურთების ხმების გარეშე, რომლებიც ულტრანაციონალისტების ამჟამინდელი პარლამენტში მყოფი ორივე ნაციონალისტური პარტიის ხმების აი ერთად აღებულ სუდრის მაქმების გარეშე ძალიან რთულია. სანდრო, აქვე ჩაგეკითხები, იმიტომ რომ თავიდან საუბარი დაიწყე იმაზე, რომ ქურთი ამომრჩევლისთვის, რომელიც რაც არ უნდა ნაციონალისტური იყოს, ასეთი ამომრჩევლისთვისაც ეკონომიკური პრობლემები არის, შეიძლება ითქვას პირველ რიგში, ხო? რაც აწუხებს უშუალოდ მოქალაქეებს. ერდოღანის ეს სვლა, რომელსაც ახლა ჩვენ ხედავთ, ხო არ არის რაღაც კარგად ნაცადი ხერხი, რომელსაც მაგალითად პუტინისგან ხედავთ ხოლმე ხშირად, რომ ამ შიდა პრობლემებიდან, რომელიც მას აქვს შიდა პოლიტიკაში, ყურადღება მოქალაქეებს გადაატანინოს საგარეო საფრთხეებზე და ამ შემთხვევაში ხელში მოყვა, შეიძლება ითქვას, ქურთული რეგიონი, რომელიც სირიის ჩრდილოეთით მდებარეობს. ერდოღანის მხრიდან ეს ძალიან კარგად ნაცადი ტაქტიკაა, ვინაიდან ოფიციალური თურქული პროპაგანდა კვლავ მილიტარიზმს ემყარება და ისეთ შემთხვევაში, როდესაც ამ ნებისმიერი ამომრჩეველი ან უბრალო მოქალაქე ომის წინააღმდეგ, თუნდაც ეკონომიკური პრობლემების გამო აი რაიმე სახის პროტესტს აცხადებს, ოფიციალურ კონიუნქტურაში საბჭოთა ხალხის მტრის არ იყოს. მისი სამშობლოს გამოცხადება ძალიან იოლი ხდება და ეს ერდოღანის ხელისუფლებას ერთგვარ სიცოცხლის და არსებობის გაგრძელების საშუალებას აძლევს, სანამ ეს ნაციონალისტური ტალღა ცოტა არ ჩაცხრება. და ამ შემთხვევაში ვფიქრობ, ერდოღანს აქვს რა გათქვა. ადგილობრივი არჩევნების შემდეგ სიტუაცია უკვე ძალიან ცუდად მიდის ერდოღანის მხარეს, ერდოღანის პოზიციებზე და ოპოზიციის შიგნით, მათ შორის როგორც თურქულ ისე ქურთულ ოპოზიციაში შეინიშნება ერთგვარი გაერთიანების ნიშნები და ისე ამ ტერიტორიულ მთლიანობაზე აპელირებით, ამ ნაციონალისტურ გრძნობებზე აპელირებით, ერდოღანი ცდილობს, რომ ერთის მხრივ მოახდინოს ოპოზიციის მარგინალიზაცია და ასე ვთქვათ, გააპრავოს ყველა სახის ოპოზიციონერის ტერორისტად გამოცხადება. ტერორისტად ქცევა დღემდე თურქეთში ძალიან ადვილია და მეორე მხრივ ამ გზით გაიხანგრძლივს თავისი არსებობა. კი, არის რამდენიმე სხვა სახის ვარაუდი, მაგალითად ის, რომ ერდოღანმა შესაძლოა ვადამდელი არჩევნები დანიშნოს, რომ გადარჩეს იგივე ულტრანაციონალისტური ნაციონალისტური მოძრაობის პარტიის გავლენისაგან მასზე, მაგრამ მე არ მგონია, ვინაიდან ეკონომიკური პრობლემების პირობებში ოპერაციის დამთავრებამდე ვადამდელი არჩევნები დიდი რისკია. სანდრო, პრინციპ ლევან შენ დასვი, შემდეგ კითხვა და შევინახავ. სანდრო, შემდეგ დაგისვამ. სირიის დემოკრატიული ძალების სპიკერი კინო გაბრიელი მოუწოდებს დასავლელ მოკავშირეებს, რომ თურქეთი შეაჩეროს. ის საუბრობს იმ სამხედრო დანაშაულებებზე, რაც შეიძლება კონფლიქტს მოყვეს და იმაზეც, რომ ეს SDF-ი ყველაფერს გააკეთებს თურქების მოსაგერიებლად, ასე ვთქვათ. ელით თუ არა დასავლეთის მხრიდან რაიმე ზეწოლას?
დასავლეთში ფიქრობენ ჯერ ისე ის პრობლემა აქვს რომ ცილომის კლიშეებით მოქმედებენ ესეთის რომ თურქეთი არის დასავლური ბლოკის განუყოფელი ნაწილი და მოკავშირე არა და თუ გადავხედავთ ისტორიას იგივე პროცესის საკითხს ეგრეთ წოდებულ ოპიუმის საკითხს და 60-იან წლებში და 70-იანებში თურქეთის საბჭოთა კავშირის კოოპერაციის ცილომის პერიოდში ხედავთ რომ რეალურად თურქეთი მართლაც რეალურად ერთადერთი მიზეზის გამო იყო ნატოს წევრი საბჭოთა კავშირისაგან მომავალი საფრთხის შესაკავებლად და ასეთი ერთგული დაუპირებო დასავლეთის მოკავშირე არასოდეს არ ყოფილა უბრალოდ დასავლეთში საქმე გვაქვს რასთან საკუთარი ტყუილის თვითონვე დაიჯერეს და ცივიომის შემდეგ ფაქტობრივად რაიმე სახის იდეოლოგიური ან პოლიტიკური განახლება მაგ საფრთხეზე არ მომხდარა რაც შეეხება დასავლეთს ფიქრობ რომ ძირითად აღშფოთებით შემოიფარგლებენ როგორც იგივე 2008 წელს მოხდა მაგალითად ვინაიდან დასავლეთში ეს ემიგრაციული სიტუაცია და ერდოღანის მიერ ესეთმოგზამოყი გათამაშებული სირიელი ლტოლვილების კარტა ისევ კარგად მუშაობს და იქაური პოლიტიკური ისტებლიშმენტი მომავალ არჩევნებში ამ დევნილების საკითხის გამო გავლენის დაკარგვაში ისევ ფიქრობ თურქეთს კარტბლანშს მისცემს სანდრო, ერთი კითხვაც მინდა დაგისვა და სასრულისკენ. თურქეთის მდგომარეობა საერთაშორისო ურთიერთობებში ამ შემთხვევაში თურქეთი როგორც რეგიონული ძალა თუ ამერიკის შეერთებული შტატები არ იქნება წარმოქმნილი რეგიონში ისე მძლავრად როგორც ის არის, ეს ავტომატურად ნიშნავს რუსეთის გაძლიერებასაც. მართალია, ახლა ამ სიტუაციაში თურქეთი და ამ რუსეთი შეიძლება უარყოფითად არიან განწყობილი ორივენი ამერიკის შეერთებულ შტატების მიმართ, მაგრამ ხომ არ არის საფრთხე, რომ რუსეთის გაძლიერებით თურქეთმა კიდევ უფრო დაისუსტოს პოზიციები რეგიონში იმის ნაცვლად, რომ გაძლიერებას შეიძლება ელოდეს ახლა. ანუ სირია, რომელიც რუსეთის იმედად დარჩება, რას უკადის ერდოღანს? პრობლემა არის რა? ის რომ ერთი შეხედვით რუსეთი პასიურია თურქეთის მიერ სირიის ტერიტორიაზე განხორციელებულ სამხედრო ოპერაციების მიმართ, არ ნიშნავს, რომ იგივე რუსეთი ან ირანი, სირიის ახლომდებარეობის მთავარი მოკავშირეები, თვლიან, რომ იქ თურქეთი უნდა იყოს ან თურქეთს გრძელვადიან პერსპექტივაში მწვანეში უკსუნთებენ, რომ სირიაში დარჩეს. ამჟამად რუსები და ირანელები თურქეთს იყენებენ იმისათვის, რომ სირიის ტერიტორიიდან გააძევონ ამერიკელები, ხოლო შემდეგ, როცა საქმე საქმეზე მიდგება, დიდი ალბათობით თურქეთს უკვე აიძულებენ, რომ სირიის ტერიტორიიდან დაიხიონ. უბრალოდ ამჟამად თურქეთს იყენებენ ორი მიზეზით. პირველი, ქურთების როგორც ამერიკის სატელიტი ძალის ან გასანადგურებლად, ან მათ იძულებისათვის, რომ კვლავ ასადს შეუერთდნენ და რუსულ ირანულ ვექტორზე გადაინაცვლონ, ისევე როგორც ისინი იყვნენ ცივიომის პერიოდში. და მეორე კიდევ არის ის, რომ რუსეთს და ირანს არ აქვთ იმის ილუზიები, რომ კვლავ თუ რაღაცა მოხდა და იგივე ამერიკის სანქციებთან სხვა რაღაცის გამო თურქეთში ერდოღანს პრობლემები შექმნეს, გააგრძელებს მათ მოკავშირეობას და კვლავ ამერიკის მხარეს არ გადავა, ანუ კვლავ დასავლურ ვექტორზე არ გადავა და ამის გათვალისწინებით მათ არანაირ შემთხვევაში არ წყობს, რომ თურქეთმა იმაზე მეტად გაიმაგროს სირიაში პოზიციები, ვიდრე რუსეთთან ირანს არ წყობს. და ასევე არის ერთი ფაქტორი. ერდოღანი აცხადებს, რომ მას სურს სირიაში თურქული ფულის გამოყენებით ინფრასტრუქტურის აღდგენის საშუალებებში მონაწილეობა. და ამ მხრივ შესაძლოა რუსეთს და ირანს კიდევ ერთი სკეპმაც ჰქონდეთ, რომ ეს ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებული ხარჯები, ასე ვთქვათ, გარკვეულ დონეზე თურქეთს აკისრებინონ, ანუ ფინანსური სარგებლობის ნახონ. სანდრო, დიდი მადლობა, რომ იღებდი მონაწილეობას ჩვენ გადაცემაში. დაგემშვიდობებით ამით. სანდრო ბაგურაძე იყო ჩვენი სტუმარი.